გამარჯობა, მოგესალმებით. წინაზე ვიყავით მე და დავით თურქიაშვილი ჰოუზეუმში. ტუნელში დავილაპარაკეთ რაც ჩვენ პროფესიაზე და ამ პროფესიაში პრობლემებს. მოკლედ ამის მერე რომ წამოვედით, რაც მეგობრებმა მოგწერეს სხვადასხვა კითხვები და აინტერესებდა თუ კიდე მეორეჯერ მოვიდოდით ამ კითხვებზეც გვესაუბრეთ. თუმცა აქედან ამოვარჩიეთ რამდენიმე ისეთი, რაც ჩვენს გვაინტერესებს და თქვენთან ერთად განვიხილავთ დღეს. მადლობა. ერთ მაგალითად რატოა დღეს რატოა ქალაქში ამდენი საცობი რო ვისაუბროთ ამაზე. პირველი კითხვა. დავით. სალამშვიდობით. რატოა საცობი, ხო? ო გადატვირთული მოძრაობა საცობი. საინტერესო კითხვა. დავით ბევრი მიზეზია რატო დღეს ამ ხელს საცობები ქალაქში. რატო წევს ისედაც აი დაპატარავებული დრო რო გვაქვს. აი ამ დაპატარავებულ დროში რაღაც აი ამდენი დრო კიდე საცობში გარკება, ხო? ზუდია რა შენ დროს რო გაჩერებულ, ისედაც გაჩერებულ მდგომარეობაში რაღაც საცობში რო ატარებ ის ნელოვანად. ხო, ეს ცუდია, იმიტომ რომ ხო დავიწყოთ ერთ-ერთი რაც არის ალბათ ჩემი აზრით არის ის რომ ყოველას უნდა რომ ანუ ნაკლებად იაროს ფეხი და უნდა ურჩევია რომ გადაადგილდეს მანქანით. ნიშნულობა არ აქვს ან მანძილს რა ხდები ან მაღაზიაში შეუძლია რომ წავიდეს მანქანით და თან როგორ არის იცი ანუ დიდი მანქანები ურჩევიათ. ამ დიდი მანქანებით ამ პატარა მანძილებში გადაადგილება. ანუ ვფიქრობ, რომ ის არის შეიძლება, რომ ამ დროს წახვიდე ფეხით ან რაღაცა ველოსიპედით. ან გასქროლო. არ ვიცი. და არ შეუკნა ვიღა. და კიდე რა არის, იცი, აი არ ვიცით ის რა, ნუ ვიღაცას რაღაცები დაუთმოთ რა, ანუ გირჩევია რომ ჩვენ გავძვრეთ რა. ხო, კიდე მე მაინტერესებს ახლა. აი ამ პანდემიის ჟამს ეს საცობები ხო ისედაც პრობლემაა რა და ამ პანდემიის ჟამს წარმოიდგინე, ხო ტრანსპორტი არ არის, მარშრუტკა არ არის, ავტობუსი არ არის, ხო, საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ არის. და ტაქსით რო გადაადგილდე, იმ დღეს მინდოდა ხილიანიდან აბანოთუმანში წასვლა და ტაქსის ტარიფი იყო 11.50. ანუ ისა შეუძლე ფეხით წადი რა, თუ გეჩქარება ვერ წახვალ რა. ან სხვა გამოსავალი არ არის რა, მარშრუტკით წახვიდე, ავტობუსით გადაადგილდე და თან ამ დროს ამბობენ რომ ისა ყველაზე ერთმანეთის გვერდში დგომა ვიცით თო ქართველებმა. ხოდა 11:50-ს რატომ არ თმევდა იმაში რომ გავდიოდი რა ქვია ხილიანიდან აბანოთუბანში ტაქსით. ტაქსის მძღოლი. ხო. ეგეც ხო საინტერესო. ძალიან საინტერესოა. რა იმით არჩევენ მაგ ტარიფს რა? ვერ ხვდები რატო არჩევენ მაგ ტარიფს, იმიტომ რომ რავი, ესედაც გაჭირვებაა ის ეხა საჭირო რო ხალხს რაღაც პირიქით დაეხმარო და რაღაც ხელი შეუწყო რა, რომ აი რაღაც ცუდათ არიან რაღაც საჭირო საქმეა, რომ ერთი პუნქტიდან ა პუნქტიდან ბ პუნქტამდე მიხვიდე და ამაში ადამიანი გთხოვს, რომ გადაუხადო 11:50, როცა რაღაცა მისი ბენზინის წვა ალბათ არის რაღაცა ღირს ეგ მანძილი რეალურად ღირს ალბათ ლარი და 50, აი 2 ლარი მაქსიმუმ. ვეცდები ახლა რომ აი ცოტა მაგათაც გავუკო, იმიტომ რომ როგორ არის, აი მიბმულია ეს ყველაფერი ერთმანეთს, იმიტომ რომ აი ამ დროს ერთი კოლოფი სიგარეტი რაღაც, ხო? და ანუ რეალურად ეს გთავაზობს თავისას. ანუ პრობლემა რაშია, იცი? პრობლემა არის ერთ რაღაცაში. აა ხვდებიან, რომ რაღაცა ჩიხში ხარ, სხვა გზა არ გაქვს და
ზუსტად იმას გიშვებია, რომ აი უნდათ რომ რაღაცა გადაიყონ, გადაიხადო ძვირი. რეალურად ხდები, რომ ერთი კოლოფი სიგარეტის დამზადება არ უნდა ეგ თანხარასაც ჩვენ ვიხდით, ხო? ამას უნდა 40 თეთრი ალბათ, ხო? და ჩვენ ვიხდით რაღაცა კოლოსალურ თანხას და ის ტაქსის მძღოლი ეწევა, ხდები და ნუ რა ქნას იმან, სიგარეტის ფული ხო უნდა იშოვოს და იმის იქით კიდე უნდა რაღაცა რა. აი პრობლემა იმაშია, რომ ხდებიან, არა, აი რა არის, შეიძლება რომ თქვა რა, ტაქსით გასვლაზეც უარი და ანუ სიგარეტის მოწევაზეც უარი, მაგრამ ეს ხო ძალიან დიდი დისკომფორტია და გაყენებენ რის ქვეშ, იცი რომ ან აირჩიე ძალიან ძალიან დიდი დისკომფორტი, ან გადაიხადე ძალიან ძალიან ძვირი და რეალურად თან იმასაც არ გაძლევენ, რომ ეს რით უნდა გადაიხადო, გაძლევენ 200 ლარს და თავაზობენ არაფერს. ბარ მე იცი რა მაინტერესებს და ვითაი წარმოიდგინე რა, ეხა რო დამთავრდეს ეს ლაივი და არ გვაქვს არ ყავს ტრანსპორტი და გვინდა რომ გადავატკილდეთ რაღაც აქედან წავიდეთ სახში და ამაში გართმევს 11 ლარს გთხოვს მინიმუმ რა, რატო ვერ ხვდები, აი ვერანაირად ვერ ხვდები, რატო? იმიტომ რომ პანდემიაა და იმიტომ რომ კლიენტი არ ყავს ტაქსი და მაგითო გეუბნება 11 ლარს, ამიტომ არა, იმიტომ რომ იცის რომ სხვა გზა არ გაქვს, ვერ გადაადგილდები, სხვა ფიზიკურად ვერ წახვალ ვერაფრით. ან საკუთარი ტრანსპორტი უნდა გყავდეს. ან საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ არსებობს. ის კარგად ხდება, რომ ის ხო სარგებლობს მაგით. კი, სარგებლობს. რაღაც კომპანია იქნება, კერძო პირი იქნება თუ რაღაცა სარგებლობს, ხო მაგით? კი. ну ამას ეძახიან რაღაცა მარკეტინგს კარგ შემთხვევაში, მაგრამ აი რა ვიცი, მე სხვა რამეს დავარქმევდი უფრო აი ადამიანურად. არ ვიცი, სხვა რამე ქვია ამას. ეს არ არის რაღაცის გაყიდვა. ეს არის არ ვიცი. არ მინდა ამაზე ლაპარაკი. კაი, ცუდია რა, მოკლედ არ მოსულა რა. შემდეგი კითხვა. ეს მეც მაინტერესებდა, სხვა შორის რატოა დაკეტილი ზამთრის კურორტები და რატო არ მუშაობს კანადკა რა? ხო მარტივია მაგის რეგულაცია რო გააკეთო, თვითონ არ ვიცი ხა პროფესიონალი ალბათ უკეთესად გასცემდა ამ კითხვას პასუხს, მაგრამ მე ესე რო უყურებ მარტივია რა, ანუ კურორტები რო გაიხსნას და მოსრიალებს, ვინც რიალებს ადამიანები ავიდნენ თაზე და ისრიალონ, არ არის ეს ძალიან რთული, მე მგონი და შეიძლება მაგის რეგულირება რო ის ისეთნაირად მოხდეს, რომ შეძლოს ზამთარში ვინც რიალებს ისეთ იმ ადამიანმა ავიდეს და ისარგებლოს საბაგიროთი მაგალითად. თან მით უმეტეს როცა გადაადგილების მიზნით იყენებენ საბაგიროს. ეგეც საინტერესოა. მე მგონია რომ ღია უნდა იყოს აუცილებლად და პირიქით საჭიროა და რაღაცა ესეთ დროს ვინც რიალებს ის მაინც რაღაცა ოდნავ სიამოვნებას მიიღებს და მთა არის და შეიძლება იქ მაგ რეგულაციის დაცვა, რომ 2 მეტრის დისტანციით ისრიალებ რა. კი, თავი გეთანხმები, ანუ შეიძლება და საჭიროა რა, იმიტომ რომ ანუ რაღაცა მაინც ხომ უნდა იყოს, რაღაცა მაინც ხომ უნდა შემოგთავაზონ ისეთი ანუ რაც რეალურად არ წარმოადგენს ამ ხილას აფრთხეს რა, არ არის აქ არავინ არ ხდები? არ ვიცი ლევან, არ ვიცი, ჩემი აზრით მარტო ერთ მხარეს ფიქრობენ, ხდები? ანუ მეორე მხრიდან არ უყურებენ ამას და კიდე ბევრი მხარე აქვს ყველაფერს, სადაც შეიძლება შეხედო და შეიძლება ისეთი მარტივი მექანიზმის მონახვა, სადაც ანუ ყველა მხარე კმაყოფილი დარჩება. ეხლა ანუ ისე ხდება, რომ არ ვიცი რა, ითვალისწინებენ მარტო ერთ რამეს, ნუ რაღაცები რაც თვითონ გონიათ და ეს არ არის. ამიტომ აი ყველაფერმა უკან
ყველაფერი გაჩერებული, ანუ პროცესი არ მიდის ქვეყანაში არანაირი. ანუ რა წინ წასვლაზეა საუბარი, ანუ უძრაობა. და რაღაცა უნდა მოვიფიქროთ, რა მე ვფიქრობ ყველა ერთად. იმიტომ რომ ხომ უნდა გადავრჩეთ რა, იმიტომ რომ ეს პანდემია შეიძლება არასდროს არ დამთავრდეს რა და რაღაც გზები უნდა ვნახოთ ისეთი, რომ ამ მოცემულობაში ჩავჯდეთ რა, მოცემულობაც დღეს გვაქვს რა, თორე ესე შეიძლება იყოს კიდე 5 წელი და 6 წელი და პირველ მარტს არ ამგონია კიდე რომ გაიხსნას ესე ყველაფერი, როგორც ახლა დღეს გვითხრეს თუ გუშინ რა, რომ პირველი მარტიდან გაიხსნებით. ეს კარა კომენდანტი აღარ იქნება, არ ამგონია რომ ეგრე მოხდეს, მაგრამ რავი, იმედია რომ ეგრე იქნება, მაგრამ რაღაც არ ამგონია რა. პირველ მარტსაც აღმოჩნდეს ეგეთი რაღაც, რომ მოდი პირველ აპრილს და პირველ აპრილს ვაფშე გაიცინო, რომ დღეს პირველი აპრილია. აჰო, არ ვიცი რა, თუ რაღაცნაირად, ანუ უნდა დაუპირ წინააღმდეგობა გაუწიო, არ ეს ნიშნავს შეგუებას რა, და მე ვფიქრობ რომ აი თუ წინააღმდეგობას გაუწევ რაღაცით, ხო? აი თუნდაც რაღაცას გახსნი, მე რა რო კორონა რა. ანუ არ ვიცი რა, ეს კორონაც გონია რომ ცოცხალი ორგანიზმია რა და როგორც რა ვიცი მოვიდა ისევე წავა რა, ალბათ ხო და არ ვიცი რა, მე პირადად მინდა რომ გამოსავალი ვნახოთ ყველამ ერთად რაღაცა, სადაც გადავრჩებით რა. ანუ მარტო ის არ არის რომ იღვიძებ, იძინებ 9 საათზე სახლში ხარ, ანუ ადამიანმა ხა უნდა იცხოვროს იმის იქით და რაღაცები ჭირდება, ეს რაღაცები არ გვაქვს საერთოდ და ცუდია. ო არა, გეთახვები და რაღაცა ესე თუ არ ვილაპარაკეთ, მე მგონი ესე გაგრძელდება კიდე რა. მე ვიძახი რომ უბრალოდ ამ მოცემულობაში რაღაცა მოსანახი არის ადეკვატური რაღაცა ისინი რა ქვია მეთოდები, რითიც შეძლებ ამ პირობებში იცხოვრო და იმუშაო, ან შენი საქმე აკეთო, ან ვიღაცა მისრიალოს და სტუდენტმა კიდე უნივერსიტეტში იაროს. ეგეც ეხა იმ დღეს მე მეგობარს ვაპარაკებოდი, სტუდენტია ის და მეუბნებოდა რომ ძალიან დიდი პრობლემა გვაქვს, იმიტომ რომ რავი, 2 წელიაო ჩავაბარეო და უნივერსიტეტში არ ყოფილვარო და არის მსახიობი რა. ხვდები ამ ხელა რაღაცაა, მაგას ვერავინ ვერ გასწავლის კამე იმაში რა ქვია ინტერნეტით რა თუ რაღაც. ხო, ძალიან რთულია რა და რაღაცა მე მგონია რომ აი სტუდენტებსაც ჭირდებათ ეგ მაგაში გვერდში დგომა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ეხა მათ ძალიან მნიშვნელოვან წლებს კარგავენ და ან ცუდია რა ეგეთ პირობებში რომ უწევთ მუშაობა, იმიტომ რომ აი ეხა თუ ის ხო პროცესია რა, ის ხო სწავლის პროცესია და ის პროცესი კიდე სხვანაირად ვითარდება რა, ვიდრე ესე სახლიდან იმ კამერაში კამერით რა. ხო, თან ყველაზე ის რა არის, ცი აი მტკივნეული ძირითადად აი ხა მე მახსოვს რა, ძირითადად აი სტუდენტები იხდიან სწავლის გადასახადს. და ძირითად შემთხვევაში, ნუ რაღაცა ნიშნავენ ნაწილი ამ ფულს აგროვებს თვითონ შოულობს. თვითონ გამოიმუშავებს, ზოგისად მუშაობს, ზოგისად. და ეხა წარმოიდგინე რა, იხდიან რაში ამ შრომას, რომ რაღაცა ეკრანიდან იქიდან, ანუ არც არ ვიცი რა, არ ვიცი რამდენ უნდა გადაეხედოს მე მგონი ყველაფერს და იმაშიც უნდა გაკეთდე შეღავათი, რომ რაც აი შრომა არის ხარჯება იმდენი, გადასახადიც არ უნდა იყოს იმდენი რა. ანუ წარმოიდგინე ხა უნივერსიტეტში ყოველ დღე მისვლას და მოსვლას და იქ დღის გატარებას ლექტორის მხრიდან რამდენი ხარჯი აქვს, ხო? და ეხა ეს ხარჯი აღარ აქვს და ანუ უნივერსიტეტსაც აღარ აქვს ხარჯი. ხვდები? უკვე ანუ ხარჯმა მოიკლო, იმიტომ რომ შეუძლია რომ ლექტორმა იქიდან საძინებლიდან ჩაატაროს, არ ძადგეს საწოლიდან ისე ჩაატაროს ლექცია, ხვდები? და
აი ამ დროს ხო ის სტუდენტი ისე იხდის იხდის თან მუშაობს შრომობს და თან არ ვიცი რა ანუ ბევრ რამეზეა გადასახედი ჩემი აზრით და ძალიან ცოდოები არიან მსახიობები რომლებიც მსახიობობას სწავლობენ ონლაინ ანუ ეს არ ვიცი რა როგორ არ ვიცი ხო აი 20-ობას რო გადიხარ ონლაინ ვერ ხვდები რან რა აი მაგას ვერ ხვდები ზუსტად და მან შევედი ზუსტად იმის მდგომარეობაში ვისაც ვაპარაკებოდი რომ აი ეგეც საინტერესო კონსერვატორიაში რა ხდება ხო აი მე მაყურებელს მიმართავ რომ რაღაც აი ვინც გვიყურებს ახლა შეგიძლიათ რა თქვენც რაღაც კითხვები დაწეროთ დღევანდელი ეთერის აი ამ ეთერის კომენტარებში ჩვენ რაღაც გადავხედავთ დღეს თუ გექნებათ კითხვები და რაღაცა შევარჩევთ იმ კითხვიდან და ამ კითხვაზე რაღაც ვეცდებით რომ რაღაც პასუხი გაგცეთ ან რაღაც მივიდეთ კონსენსუსამდე ან რაღაც რა ვიცი ვილაპარაკეთ. არა მე მომწონს ახლა რა ძალიან მომწონს იმიტომ რომ აი დაუშვათ ამ თემებს ჩვენ ისედაც ვეხებით ხოლმე ახლა რა თემებზეც ვლაპარაკობთ. უბრალოდ აქამდე უფრო როგორ გითხრათ? უფრო სხვანაირად, უფრო საინტერესოდ შეგველო ამის გამოხატვა, იმიტომ რომ ქონდა თეატრი. სიურცე. და სიურცე საიდანაც ამ რაღაცებს ლაპარაკობდით. ახლა ეს სიურცე აღარ არის. და რა ვიცი, აი ანუ ტონალია. ხო, უნდა გადაურჩეთ, ჩემი აზრით ახლა, ანუ ერთმანეთზე უნდა ვიფიქროთ ყველამ, რომ ახლა ანუ ჩვენ ვართ, ანუ ერთ ქვეყანაში ვცხოვრობთ რა, მე რა რომ პოლიტიკოსი ხარ შენ და ანუ ვიღაც ხარ და მე ვარ მუშა, თუ ვინ არ მნიშვნელობა არ აქვს ამას რა, ანუ ჩვენ როგორც კი დავიწყებ ფიქრს, რომ აი უნდა გადაურჩეთ როგორც სახელმწიფო, ხო? ეს მოცემულობა უფრო დამოუკვე. ეს უფრო კლავს რეალურად ვიდრე ის რომ რაღაცა ვირუსია ქვეყანაში. აი ეს უძრაობა უფრო კლავს ადამიანს ვიდრე რაღაცა კორონავირუსი რომელიც რაღაცა არჩანს. რომელს ვერ ხედავ და ამას ყოველ ხედავ და უგრძნობ რომ ანუ ნახევარი კაცი ხარ დარჩენილი რა რეალურად რა. საგერთეს ძალიან ძალიან ბევრი რამე. დრო ყველაზე მნიშვნელოვანი დრო, ანუ მე არ მინდა რომ ეხლა სახში მივდიოდე. საერთოდ არ მე მინდა რომ ეხლა მივდიოდე კინოში, თეატრში. ჩემ მივხედავ ჩემ თავს, არც გადავდებ არავის და ვერც ვერავინ ვერ გადმომდებს, იმიტომ რომ ვიზრუნებ იმაზე, რომ ეს არ მოხდეს რა, გავიკეთე პირბად ეს არ შევეხები და იცოდეს. ხო რა, მე მგონი ეგ ყველამ გააცნობიერა უკვე და რაღაცა ის აქვს რა. ვინც ვერ გააცნობიერა კიდე გეუბნებიან რომ დაგემართება ეხლა და რა გავაკეთოთ. არა, გასაგებია რომ ეხლა გასაგებია რომ ვიღაცები არ დაემორჩილებიან ყველაფერს, მაგრამ ნუ აი ნუ მაგაზე გქონდეს ესეთი ისტი რეაქცია. ყველას ერთფაფში ნუ მოხარშო. არ ვიცი რა. მაგის რეგულაცია შესაძლებელია რა, მე მგონი დავით. კიდე თუ არა მე ლევანჩო. ერთი კითხვა არის კიდე რატო ღირს სიგარეტი ამხელა ფასი? რატო აქვს სიგარეტს ამხელა ფასი? აა. აი წერი. ისე მე რო გიყვებოდი გახსოვს რომ მაღაზიაში მივედით და ორი პაჭკა სიგარეტის ყიდვა მინდა და ერთი ჩემთვის მინდა და ერთი ვისთანაც მივდიოდი მეგობარმა დამაბარა რომ ეყიდა და 20 ლარი მქონდა სულ და მივაწოდე ეს 20 ლარი და რაღაც ხურდები დაპიბრუნა რა. ხოდა, უცბ ძალიან უხერხულ სიტუაციაში აღმოჩნდი, იმიტომ რომ მე სახში წასასვლელი ფული აღარ მქონდა რა. ეგეც საინტერესო. მარა ნუ მესმის ახლა რა თქმა უნდა სიგარეტია და სიგარეტის რაღაც რეკლამა და ის არ შეიძლება რა. ამიტომ არ ვამბობ, მარა ამეთანი ძვირია, ეგეც არის პრობლემა. ხო, ძალიან ძვირი.
ძალიან, ანუ აქ ამ შემთხვევაში გაქ არჩევანის საშუალება, რომ შეგიძლია თქვა სიგარეტზე უარი, მაგრამ ანუ არსებობენ ეგეთ ტიპებიც, ვისაც აი არ შეუძლია ამაზე უარის თქმა გესმის და ხო, ნუ ხო, მუშაობენ მაგაზე, აი ვისაც უარის თქმა არ შეუძლია. Ну, არ შეუძლიათ ისინი მაინც გადაი სიგარეტი მაინც იყიდება. ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტი სიგარეტია, იმიტომ რომ სამხელა თანხა. რეალურად მის დამზადებას ამდენი არც თანხა ჭირდება და არც შრომა და არც არაფერი, არც მოტანას, ანუ არ ვიცი რა, ძალიან ცოტა ჭდება ჩემი აზრით ეს ყველაფერი, ვიდრე ღირდა. Ну, ხო რა, ბევრი მიზეზია. მიუხედავად მე მახსოვს, აი მე მახსოვს ორი ლარი რო ღირდა და რაღაცე და იმის მერე ბევრი რამე არ შეცვლილა. ანუ ისეთი არაფერი შეცვლილა, რომ ამხელა სხვაობა გახდა, ხდები? ანუ რა ვიცი. ორი მაშინაც იგივე ღირდა რაც ახლა. ნუ სიგარეტი მაშინ და ეხლა რაღაცა რა, ანუ მაგრამ მე მგონია რომ ეს არის ანტი რეკლამა არის, რომ არ მოგაწოდონ იაფად ისეთი პროდუქტი, რომელიც შენთვის საზიანოა რა. მე მგონი მაგიტო უდგებიან ეგრე, მაგრამ ამ აი აბსურდულია რა, მაინც ამ იმის ფონზე მე ვიღაცამ ფული იშოვა ძალიან დიდი, ვინც მაგალითად ამ სიგარეტს ბეჭდავს რა, იმიტომ მე მილიონი რაღაცა მოიგონეს, ის საჩხაკუნოებიც ხომ მოიგონეს. კი, აი ეხა ეგ ძალიან საინტერესო რამეა, იმიტომ რომ აი მე გახსოვს უცების ღერები რო გაიჭითა ერთად და ეს ყვითელი რაღაცეები ჩხაკ ფული გააკეთე და დიდი. ხო, ანუ ეგენი შემოვიდა, მაგრამ ანუ ეგეც ანუ ისეთი რამეა რა, მაგასაც დრო მიაქვს და ცოდნა უნდა თანანუ უნდა შეისწავლო ვერ გააკეთო. მე ვცადე სხვათა შორის და ესა რა ქვია, აი თავიდან გამ აზარტში ვიყავი რა, სანამ დავამოყავე. მე კი არა, სპექტაკლი არ გააკეთე. ე და მე იმდენი დრო წაიღო ამ ყველაფერმა, აი წარმოიდგინე რა. არ ვიცი რა, რა ქვია მაგას. ანუ ეს არის ხალხო, ანუ ხორცხვილია. იმ დღეს მიშამე ამით დავასრულოთ, მოდი. დავით დღეს, იმიტომ რომ ვიც გადაცემა სხვა ეთერი იყო. იმ დღეს მიშამეუნება და ჩარკვიანი რა, რაღაცაზე წერდით ერთმანეთს, ლაპარაკობდით და მითხრა რომ ეს მოკლედო შუა საუკუნეებშიო საფრანგეთშიო ვენერიული დაავადებების გამო აუცილებელი გახდა, სავალდებულო გახდა საცვლების ტარება რა. ხო და გლეხები იძახდნენ რომ ესო დროებითი არისო რა. მაგრამ აი რა ვიცი, აი ამდენად დროებითია ხა. ხო და აი მაგას ვამბობ რა, საბოლოო ჯამში რომ რაღაცებს პირიქით უნდა მოერგოთ ხა და ხელი შეუწყოთ და ეგ მგონია რომ პირიქით საჭიროა რომ სხრელები ვიპოვოთ, როგორ შეიძლება ამ საშინელო ვირუსთან ერთად ვიცხოვროთ, თორე ეს შეიძლება მართლა არ დამთავრდეს ერთი 4 წელი კიდე და 5 წელი რა, ღმერთმა არ ქნას და მალე დამთავრდეს ძალიან, მაგრამ მაგის დიდი შანსიც არის, ხო? ხო რა, ერთმანეთზე უნდა ვიფიქროთ. ნახვამდის და მადლობა. ნახვამდის და მადლობა.